ეს ვისი თავის ქალაა? ეს ძმაო ალექსანდრე მაკედონელის თავის ქალაა. კარგი ეხლა თუ ძმა ხარ, რას მაიმუნობ? შვილებს გეპიწები მართლა ალექსანდრე მაკედონელისაა, რა მაქვს მოსატყუებელი? მაიტა თუ ეგრეა ვიყიდი. იყიდე ძმაო, იყიდე, ამაზე უკეთეს რას იყიდი? აბა შევიძინოთ თავის ქალა ალექსანდრე მაკედონელის თავის ქალა. ვა შევიძინოთ თავის ქალა ალექსანდრე მაკედონელის თავის ქალა. აბა ვის უნდა ალექსანდრე მაკედონელის თავის ქალა? ერთი ამ აფერისტს ვუყურე. მაკედონელის თავის უი, ისევ ეს კაცი მოვიდა. ბიჭო, შენ მე ერთი თვის წინ არ მომყიდე მაკედონელის თავის ქალა? კი ძმაო, მახსოვ ხარ. შენ ამაზე პატარა თავის ქალა იყიდე, ხომ? ხო, ამაზე პატარა იყო. მერე ძმაო, ის იყო მაკედონელის ბავშვობის დროინდელი თავის ქალა, ეს არის დიდობის. ხო და მოდი ბარემ ესეც იყიდე და ორივე გექნება, თან კარგ ფასად მოგცემ.